მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა მოწამეთა კვირიკესა და მისი დედის იულიტას ხსენების დღეს აღნიშნავს. მათ სახელზე ჩვენს ქვეყანაში უამრავი ტაძარია აგებული, სვანეთში კი უხსოვარი დროიდან კვირიკობა ყველაზე დიდ სახალხო და რელიგიურ დღესასწაულად ითვლება და მას ლაგურკას ეძახიან. კალაში წმინდა კვირიკეს ტაძარი მე-11 საუკუნეში აგებული და ის ქართული მონუმენტური ხუროთმოძღვრების უმნიშვნელოვანესი ძეგლია. ტაძარი დავით აღმაშენებლისა და დემეტრე მეფის კარის მხატვრის მიერ არის მოხატული. ივლისის თვეს კი, როცა ივლიტა და კვირიკე აწამეს კვირიკობის თვეს უწოდებენ.